მოსავს გადახრუკო მინდრებს ამწვანდება ტოტი ოდეს თან მოდის და თან ფეხსითრევს ვითომ ჩემთვის მოდიოდეს ვითომ ამირევდეს თავგზას დამასევდეს იმ ქალწულებს სადაც ერთი კოცნის ფასად ვინმე შემომილაწუნებს აბა სიზმრის ათინათი მწვანეს შეურიოს კოცონს ფერში ამოთხურილი თათი ჩემს მოწენას შეახოცოს ამ სიმძიმის გადამკიდეს სად სიყვითლის ჟამი მეტოს შემაყვაროს ვინმე კიდევ ერთხელ გამიმეტოს ჩემთან მოინდომოს დაცდა ვარდის ფურცლით ნოტიოთი ასე გაურკვეველ ქალთან ჩემთან შენ თუ მოდიოდი ახლა მივიწყებულ მოტივს ვითმენ წლების ალიყურებს ისევ გაზაფხული მოდის ისე ზედაც არ მიყურებს მოდის როგორც ცრემლი ნატრის წკრიალებდა ნოტი ოდეს თან მოდის და თან მამადლის ვითომ ჩემთვის მოდიოდეს ხან ყვავილით მეპრანჭება ხან მტირალა ვენახებით ვიცი ჩემთან ვერ დარჩება რომ დამცინეს ხელაღებით რომ ამ ლექსაც წამიყურებს ვერც თმობს ახარც ვენახულები რომ ლექსითაც თავს ვიტყუებ ბახანას ხომ